ჩემმა ჩიტმა ამბები მოიტანა. ამბობენ, რომ შენ და სამორი ბალდე ერთმანეთს დაშორდით. იმ ბიჭ ეხა ხანს არ დაშორდი. გავაკრძალო არა? სანდრა ბალოკის სახლში მართლა ცხოვრობდი? კი. ის ბიჭიც ფეხბურთელია? როსტო, შენზე გავიგე შეყვარებულია, მართალია? ერთხელ გამოვიტან ჩემ სანადირო თოფს მაქჩის. ჩემს ქუჩაზე უცაბედად მოთოვა. ჩემი გადაცემის სტუმარია ზაალ ხეცურიანი, მივესალმოთ მას. სამამ აი მე ვიფიქრე დამეძრა. რამდენი სასიძა ბიჭი გიყურებს? მთელ საქართველოს მამდილოსნებს გაუმარჯოს. მე იდეა მომივიდა. სამი დიზაინერი სამოსს საყოფაცხოვრებო ნივთებისგან შექმნის. ფეშენი თვითონ მოვიდა ჩემთან, არა მე მივედი ფეშენთან. აი.